საგანგაშო მდგომარეობა გორის სილამაზის სალონებში დაწესებულებებში ჰიგიენურ სანიტარული ნორმების შესწავლის შედეგად დადგინდა, რომ მათ უმრავლესობაში ჩატარებული პროცედურები ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველია. ადგილობრივმა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრმა დაადგინა, რომ სილამაზის სალონებში საგნები და აღჭურვილობები დაბინძურებულია, თმის მელირებისთვის გამოსაყენებელ ქუც კი დეზინფექციას არ უტარებენ. ყველა დაწესებულებას მიეცა გაფრთხილება. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გადაამოწმა აღნიშნული სილამაზის სალონები და გაარკვია, რამდენად ითვალისწინებენ მცირე მეწარმეები რეკომენდაციებს. მოგიშორე ხა როგორც საჭირო ზედა განეწავ მაგას. ესეც მოაშორე ხა აქედან თავღედობდი. ახლა კაცი ხარ. ხალი გელება მიუშვირე კამერა რას ვიო, მიგიშო როგორც საჭირო. ერთ-ერთი დაწესებულება სადაც ბევრი დარღვევა აღმოჩნდა ჯანდაცვის. მაჩვენე რომელი დაწესებულება. აი ბატონო, აი ჩვენთან დანიშნეს ჯანდაცვა არ ყოფილა რა ჯანიმა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის. საერთოდ არ ყოფილა შემოწმის საიდან იძახი, რას იძახი? ეხლა გაწიე კამერა. მოგიშო ეს ინფორმაცია. მიუშვირე. თავხედი ხარ ჩამხელა კაუნ მეტრიანი კაცი, თავხედი ხარ ჩეულებდა. ადამიანურად გითხარი მაჩვენი რომელ ობიექტზე დაგხვდა? მაჩვენი ეს არის თქვენთან ჭავჭავაძის ნომერი 47 ხომ არის თქვენთან? მერე სიტყვიერის შეურაცხყოფა და მუქარა ასე დახვდნენ ჩვენს გადამღებ ჯგუფს იმ სალონში, სადაც გორის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივმა ჯანდაცვის ცენტრმა მძიმე დარღვევები აღმოაჩინა. ჩამონათვალი დიდია, მაგრამ მთავარ პრობლემას აქ მაინც სიბინძურე წარმოადგენს. დოკუმენტებით დასტურდება, რომ სილამაზის სალონ Just for you-ში ერთ წელზე მეტია კრიტიკული შეუსაბამობაა და აქ ვიზიტი საფრთხეს წარმოადგენს. ბიჭო, შენ ავათხო არ ხარ? რას გეუბნები იგივეს მიმეორე? გაწიე კამერა. მართლა ზღარს არ გადამიყვანო. აი ეგ კადრები გამოდის. ხალხა უცილებლად ვიტყოდო. გადაიგეს. დაწესებულებაში არსებული საგნებისა და აღჭურვილობის ზედაპირები გაწმენდილი და სუფთა არა. მრავალჯერადი საგნების გასასუფთავებლად და გასასტერილებლად ადგილზე არსებული პირობები და საშუალებები არ შეესაბამება სტანდარტებს. თმის მელირებისთვის გამოსაყენებელ ქუც, როგორც ნახევრად კრიტიკულს, ყოველი გამოყენების შემდეგ დეზინფექცია არ უტარდება. Just for you არ არის ერთადერთი სილამაზის სალონი გორში, სადაც ჯანდაცვის ცენტრის წარმომადგენლებს საგანგაშო მდგომარეობა დახვდათ. ძირითად შემთხვევაში დაწესებულებებში დარღვეულია სანიტარულ ჰიგიენური ნორმები. არ ხდება აღჭურვილობის სტერილიზაცია, რომელსაც პირდაპირი შემხებლობა აქვს ადამიანის კანთან, რაც ინფექციების გავრცელების რისკს ზრდის. ეს ხო არ არის დიდი სალონი, ჩამოგარგო, ეს არის ჩვეულებრივად მარტო მუშაობ და რა ვიცი ხა, ცალკე ოთახები არ მაქვს. ეს არის რაც არის და აქ რაც შემიძლია გავაკეთებ. ქალაქში არის ისეთი სალონებიც, სადაც შედარებით უკეთესი მდგომარეობა. დაწესებულებებში ამბობენ, რომ რეკომენდაციები, რაც მათ ჯანდაცვის ცენტრმა მისცა, ითვალისწინებენ და დარღვევების გამოსწორებასაც ცდილობენ. ეს არის ავტოკლავი, ეს არის გასტერილებული იარაღი, აი აქ ჯერ ირეცხება, მერე ხსნარში ჩადის და მერე შედის თითაოს ვანდებში და სტერილდება. ეს ხო უპირველესია რა თქმა უნდა, ხო, ადამიანის ჯანმრთელობისთვის, იმიტომ რომ ფიზიკურად სხვანაირად ვერაფერი იქნება, იმიტომ აუცილებელია დავიცვათ ეს უსაფრთხოების ზომები. უნდა შემოწმდეს, აუცილებლად უნდა შემოწმდეს ყველა სალონი, განსაკუთრებით გაკონტროლდეს ეს სტერილიზაციის კუთხით, უნდა გაკონტროლდეს რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია პირველ რიგში, რაც ყველა სალონს ევალება და რა ვიცი, ჩვენ შეგამოწმოს, როგორ ფიქრობთ, შენიშვნას აღარ დაიმსახურებთ, ასე რომ თქვა? შენიშვნას აღარ დაიმსახურებთ, გარდა იმისა, რომ ის ჩამონათვალი არ გქოს გათვალისწინებული, რაც უნდა გამოგვეკრა აქ, რომ რა სტერილიზაციის სახით რა, ხო, რასაც ვაკეთებთ ჩვენ, აი როგორც ვაგვარი. სამი ხარვეზი და შენიშვნა მოქცეს, ერთ-ერთია მაგალითად, როგორ ახდენს ინფექციური დაავადებების კონტროლს მაღაზე, თვალსაჩინოდ რომ ყოფილიყო წარმოდგენილი, არ ქონდათ ეს? ჩვენთან ხდება მოსახურება ავტოკლავით, აქედან გამომდინარე, დაცულია ჩვენი მომხმარებელი ყველანაირი ინფექციური. ასაკები. ხდება ავტოკლავით, რაც იქნება ბენზინი.
სტომატოლოგები შეგიძლიათ ნახოთ ავტოკლავით, არ არის პრობლემა, როგორ შეგხარეთ და დაჩვენეთ. სპეციალისტები გორის სალონებში აღმოჩენილ დარღვევებს საგანგაშოს უწოდებენ და იმ საფრთხებზე ამახვილებენ ყურადღებას, რაც შესაძლოა არასტერილურმა ინსტრუმენტების გამოყენებამ გამოიწვიოს. ინფექციონისტი მოქალაქეებს რეკომენდაციით მიმართავს. ჩვეულებრივად შეიძლება გავრცელდეს სხვადასხვა დაავადება, მაგალითად სისხლით გადამდები დაავადებები, როგორიც არის C-ჰეპატიტი, B-ჰეპატიტი, შიცი, ასევე შეიძლება გავრცელდეს სოკოვანი დაავადებები, გავრცელდეს ასევე ბაქტერიული დაავადებები, აი როგორიც ხალხშიც არის ცნობილი პანარიციუმებს, რომ იწვევს, თუ არ არის დამუშავებული, არ არის დაცული წესები სტერილიზაციის, დეზინფექციის სალონში, იგივენაირად საფრთხეს წარმოადგენს, როგორც სხვა სამედიცინო მანიპულაციების ჩატარება სტაციონარებში. მოსახლეობას ვურჩევდი, რომ არ არის თქვათ ეს ან სამარცხვინო, რომ შევლენ სალონში, არ მოითხოვონ, როგორ ხდება სტერილიზაცია, დეზინფექცია, ყურადღება მიაქციონ ერთჯერადი არის თუ არა ის საშუალებები, რითიც ისარგებლებენ. ჯანდაცვის ცენტრმა გორში 40 სილამაზის სალონი შეამოწმა. დარღვევები კი მათ უმრავლესობაში დახვდათ. გასცეს რეკომენდაციები, რომელიც დაწესებულებებმა უმოკლეს ვადებში უნდა გამოასწორონ. საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიერ შემოწმებული და გაცნობიტი სახის საინფორმაციო შეხვედრა ჰქონდა 40-მდე სალონთან. ნივთები ძირითადად რაც არის შეხებაში ადამიანთან, ეს ნივთები უნდა იყოს სუფთა. თვალისთვისაც და ისედაც სუფთა უნდა ყოფილიყო. გავეცით რეკომენდაციები. შესაბამისად გონივრული ვადა დავაწესეთ, რომ შემდგომ მონიტორინგზე უკვე ეს ყველაფერი უნდა იყოს გამოსწორებული. სილამაზის სალონების ნაწილს ჯანდაცვის ცენტრისგან მიცემული რეკომენდაციების შესრულება ჯერ არ დაუწყია. არადა სპეციალისტების დაწესებულებებში ხელმეორედ ვიზიტი ახლდება. იმ შემთხვევაში თუ მათ მდგომარეობა გაუმჯობესებული არ დახვდება, თითოეულ მათგანს ფულადი ჯარიმა დაეკისრება.